დიამეტრებელი წმინდა დავიწყო საუბარი კულტურის მენეჯერი ლელო საქართველოსთვის წევრი დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო. მე მინდა მას ვკითხო რა ჩვენ როდესაც საუბრობთ საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი იყო რაც თქვა ანა დოლიძემ რომ შეიძლება იყოს ბევრი განსხვავება, მაგრამ განსხვავება ასე ვთქვათ უფრო საინტერესო ხდის ამ პროცესს. ეს რაღაცნაირად ახალი მიდგომა არის პოლიტიკურ პროცესში, ეს მაინც ის არის რაც ჩვენ აქამდე არ მოგვისმენია, იმიტომ რომ სულ მუდამ გვესმის რომ რაღაცა უნდა კონდეს, ერთნაირად უნდა ფიქრობდნენ, ერთნაირი ის უნდა კონდეთ რაღაცა ხედვა სხვადასხვა გაერთიანებაში მყოფ ოპოზიციურ ძალებს. ახლა ჩვენ სულ სხვა მოცემულობაში ვართ და მათ შორის თქვენმა პარტიამ ახლა უკვე ლელომ აჩვენა, რომ შესაძლოა კონსენსუსი, შესაძლოა თუნდაც და რომ პოლიტიკა არ არის მაინც და მაინც კომფორტი იყო ყველა იმ ადამიანთან, ვინც შესაძლოა ყველაფერში ეთანხმებოდე. აი ამის მაგალითი დღეს ვნახეთ, მაგრამ აი რა ლოგიკური გაგრძელება ექნება აი ამ პროცესს, რომელიც წამოიწყო დღეს ორმა პარტიამ და ერთმა მოძრაობამ. მოგესალმებით ვიკა, მივესალმებით თქვენ სტუმრებს, მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო ჩვენი პარტიისთვის, ლელოსთვის, ჩემი კოლეგებისთვის და ამავდროულად ჩვენ ვართ ძალიან ბედნიერები, რომ ჩვენი რიგები გამდიდრდა ახალი პარტიის წევრებით. ეს გახლავთ, როგორც აღნიშნეთ, ანა დოლიძე, პარტია ხალხისთვის და პოლიტიკური მოძრაობა. მოქალაქეებისგან შემდგარი მოძრაობა, ამას მინდა ხაზი გაუსვა, რით არის განსხვავებული ჩვენი ერთობა. რაც ეს ფართო მასებისთვის შესაძლოა უცნობი, მაგრამ პროფესიული წრეებისთვის ძალიან ის ჩვენ გავერთიანდით ორი პოლიტიკური პარტია და ერთი პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც წარმოდგენილი არის თავისუფლების მოედანზე დიდი საპროტესტო გაზაფხულის პერიოდის პერიოდში საპროტესტო აქციების დროს ძალიან სერიოზული და აქტიური მოქალაქეების სახით და ეს რა თქმა უნდა ჩვენს პოლიტიკურ ერთობას კიდევ უფრო მეტად ამდიდრებს. შენ აღნიშნე ვიკა, რომ ერთობა არის შესაძლებელიო, ხო? თურმე ადამიანების მხრიდან, მაგრამ მე უფრო მეტსაც ვიტყოდი, აუცილებელიც კი არის, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში უნდა დასრულდეს ერთპარტიული რაღაც ვერტიკალური მახინჯი მართლობა და უფრო მეტი მრავალფეროვნება პოლიტიკაში და უფრო მეტი პოლიტიკური ახალი ხმა, რომ ჩვენი ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევები და პრობლემები სხვადასხვა რაკურსით, სხვადასხვა ადამიანებმა შეაფასონ, გაანალიზონ და ამ პრობლემების გადაწყვეტის გზებზე ერთად იმსჯელონ. ამიტომაც მე ვთვლი, რომ ჩვენი ერთობა, რომელიც დღეს შედგა და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ კიდევ ძალიან ბევრს საინტერესო სიახლეს შევთავაზებთ ამ მიმართულებით საზოგადოებას, ჩვენი რიგები კიდევ უფრო გამრავალფეროვნდება და ძალიან ბევრი საინტერესო პოლიტიკური ჯგუფი და დამოუკიდებელი აქტორი შემოგვერთდება. ხშირად დასმული კითხვა არის ყოველთვის, როდესაც საუბარია გაფართოებაზე, იქნება თუ არა პარტია გახარია საქართველოსთვის ამ ტიპის ერთობაში, თუ გულისხმობთ სხვა ოპოზიციურ პარტიებს, გულისხმობთ სხვა ინდივიდუალურად სხვა პერსონებს. აი დღეს რაღაცნაირად გაკეთდა განცხადებები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ბუნდოვანი დარჩა ამ კითხვაზე პასუხი. ფიქრობთ, რომ ეს არ არის ჯერ დროული ამაზე საუბარი, თუ გამორიცხავთ ამ ტიპის ერთობას? ცხადია ვიკასაც ვკითხავ. მე მოკლედ გიპასუხებთ. ჩვენი ყველა ნებისმიერი პარტიის და ერთობის მთავარი მიზანი 26 ოქტომბრისთვის არის ის, რომ არც ერთი ოპოზიციურად განწყობილი მოქალაქე არ დარჩეს უიმედობით შეპყრობილი სახლში, რომ მას ეგულებოდეს პლატფორმა, რომელსაც გამოუცხადებს ნდობას, ამ პლატფორმაში დაინახავს გამარჯვების რაღაც ძალას და ის გამოვა საარჩევნო უბანზე და ხმას მისცემს ევროპულ საქართველოს, თავისუფალ და ძლიერ საქართველოს. ამიტომაც გამსხვილება არის მნიშვნელოვანი. ჩვენი პარტია ლელო დღეს უკვე საქმითაც დავამტკიცეთ ამ გაერთიანებით, მაგრამ ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია სხვადასხვა პარტიასთან. რაც შეეხება პარტია გახარია საქართველოსთვის, პარტიის თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძემ დღეს გააკეთა განცხადება, არის რიგი საკითხები, რომლებიც რა თქმა უნდა არამარტო ლელოსთვის, არამედ საზოგადოებისთვის არის უმნიშვნელოვანესი, რომ ამ კითხვებს და ამ საკითხებს გაეცეს პასუხი. მათ შორის ერთ-ერთი არის ის, აპირებს თუ არა გახარიას გუნდი კოალიციური მთავრობა შექმნას
მაგალითად ოცნებასთან, ხო? Და კიდევ ბევრი სხვა ეს იქნება. 20 ივნისი ეს იქნება ანაკლიის საქმე თუ ბევრი სხვა. ამიტომაც ამ კითხვებზე საზოგადოებასაც სჭირდება პასუხები და უნდა დასრულდეს რაღაცნაირად, იცით, ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად პოლიტიკურ პროცესებში უფრო მეტი სიცხადე და უფრო მეტი სიმართლე უნდა შემოვიდეს. ანუ მოსახლეობა უკვე დაიღალა ტყუილ მართალის გარკვევით და პოლიტიკოსებიც უნდა ვიყოთ ასეთ დროს გულწრფელები, თუ გვინდა რომ ამომრჩეველმა ჩვენ არჩევნებზე დაგვიჭიროს მხარი და ზოგადად ქვეყნის მშენებლობის პროცესში ჩვენ პოლიტიკოსებმა ჩვენს მოქალაქეებთან ერთად უნდა გამარჯვების შემდეგ და ეს გამარჯვება აუცილებლად იქნება 26 ოქტომბერს ყველა გამარჯვებულმა პარტიამ კოალიციური მთავრობით ჩვენს მოქალაქეებთან ერთად უნდა დავიწყოთ ძალიან სწრაფი ნაბიჯებით ჩვენი ქვეყნის ამ ძალიან ღრმა კრიზისიდან გამოყვანა. რა პასუხისგებლობა აქვს აქ ოპოზიციურ პარტიებს? როგორ ფიქრობთ, ეს ის საკითხია, რასაც ყველასთან ხდებით, არა აქვს მნიშვნელობა რა ერთობის მომხრე ვართ თუ მოწინააღმდეგე თუ სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის ლიდერები? აი აქ მნიშვნელოვანია თუ არა რაღაცა კოორდინაცია, რომ უფრო მეტი ამომრჩეველი ვიხილოთ საარჩევნო უბნებთან, არა როგორც ამომრჩეველი, არამედ როგორც დამკვირვებელი. აი ამაზეც მინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ახალგაზრდები იჩენენ სურვილს, რომ აი ამ პროცესში მიიღონ მონაწილეობა როგორც დამკვირვებლები და დაიცვან ხმები. ვიკა, აი ჩვენ საუბრობდით ხო, რომ ერთობები, გაერთიანებები რაღაც კომპრომისებს გულისხმობს და ხშირად შეიძლება პარტია საკუთარი სახელიც კი დაკარგოს, ხო, რაღაცნაირად შეცვალოს სახელი, დაკარგოს რაღაც ან ნომერი, ან სახელწოდება. მეგობრებო, ეს არაფერია იმასთან შედარებით, რაც გულისხმობს ქვეყნის დაკარგვის საფრთხეს. ამიტომაც ეს კომპრომისები არის უმნიშვნელოვანეს და ამომრჩეველი სწორედ ამას ელოდება. ახალგაზრდა ამომრჩეველზე საუბრობდი, ვიკა, რომელიც დაბადებულია თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოში და მისი მთავარი ინტერესი, მთავარი მიზანი არის ძლიერ განვითარებულ თავისუფალ ევროპულ საქართველოში ცხოვრება. გუშინ მართველ პარტიას ჰქონდა ახალი ოფისის პრეზენტაცია. აი ვუყურებდი მე ამ პრეზენტაციას და გულწრფელად გეტყვი. ეს არ იყო საქართველოს არსებულ რეალობის გათვალისწინებით საქართველოს მართველი ხელისუფლების რაღაც პრეზენტაცია. ეს იყო რაღაც ფუფუნება, რაღაც არარსებული რაღაც გარემო, რომელიც არანაირად არ არის ადეკვატური იმ რეალობასთან, რაც ჩვენ გვაქვს საქართველოში. ყოველი მეხუთე ბავშვი არის სიღარიბეს ზღვართან, შიმშილობს. ფაქტობრივად მუშლილია ყველა სფერო, ჯანდაცვა, განათლება, ეკონომიკა და ასეთ დროს, ასეთ პრეზენტაციაზე, ასეთ გზავნილებს უგზავნის შენს მოსახლეობას ზიზღნარებ, რაღაცნაირ ნეგატივს, არანაირად არაფერი დამაიმედებელი სიტყვა არის მის. ეს არ არის ქართველი ხალხის საოცნებო ხელისუფლება. ქართველ ხალხს უნდა ცვლილებები და ოპოზიციის პასუხისმგებლობა, რომ ამ ცვლილებების ადეკვატურებები იყოთ. ძალიან უხერხულია, როდესაც მართველი გუნდის წევრები ერთის მხრივ თავიანთი შვილების განათლებაზე ზრუნავენ, რაც ამაში კარგია, არაფერი ცუდი არ არის, ეს კარგია, მაგრამ სხვისი შვილების განათლების ხარჯზე, თავიანთი მშობლების კეთილდღეობაზე, მათ ჯანმრთელობაზე ზრუნავენ, ჩვენი მშობლების ჯანმრთელობის ხარჯზე, საკუთარ ფუფუნებაზე ზრუნავენ, ჩვენი მოქალაქეების სიღატაკის ხარჯზე. ეს არის წარმოუდგენელი, მეგობრებო, ეს უნდა შეიცვალოს. ამიტომაც ჩვენი პარტიების, ჩვენი გაერთიანებების უმთავრესი ამოცანა ამ სამი თვის განმავლობაში უნდა იყოს მაქსიმალური მობილიზება თითოეულ მოქალაქემდე ჩვენი ხედვების, ჩვენი გზავნილების მიტანა, პროგრამების გაცნობა, მაგრამ ამავე დროს იმ საფრთხეების ჩვენება, ძალიან აშკარა საფრთხეების ჩვენება, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ შეიძლება ერთჩვენიერ დღეს გავიღვიძოთ და საქართველო უბრალოდ აღარ გქონდეს, დამოუკიდებელი თავისუფალი საქართველო აღარ გქონდეს. ამიტომაც ჩვენ აქტიურად ვაპირებთ, ვითანამშრომლოთ ჩვენს ახალ პარტნიორებთან, ანა დოლიძეს პარტიასთან, ხალხისთვის და თავისუფლების მოედნის წევრებთან და ასევე ჩავთვოთ ძალიან ბევრი ახალგაზრდა სადამკვირვებლო აი ამ პროცესში, იმიტომ რომ
უბნებზე იქნება დასაცავი ძალიან სერიოზულად. თითეული ხმა, გარდა იმისა, რომ ჩვენ მოუწოდებთ მოსახლეობას, რომ მობილიზება გავაკეთოთ, მივიყვანოთ ამ მრჩეველი უბნებზე, თითეული ხმა იქნება დასაცავი და ამ ხრივ ჩვენი კოორდინაცია არის უმნიშვნელოვანესი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ხრივ ხო ჩვენ ნამდვილად გვაქვს ძალიან ბევრი საერთო და ძალიან ბევრი საქმე ერთად გასაკეთებელი. კი ბატონო.